მადლობა, რომ მაქვს საშუალება მივიღო მონაწილეობა თქვენს კონფერენციაში და როგორც მოსალოდნელია, ჩემგან მე შევეცდები გიორგი ჩუბინაშვილის შემოქმედება წარმოვადგინო ფსიქოლოგიურ ჭრილში და რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა, წარმოვადგინო ის კვეთის წერტილები, რომელიც არ შეიძლება შეინიშნოს დიმიტრი უზნაძისა და გიორგი ჩუბინაშვილის შემოქმედების და 8 წლის განხილვის პროცესში და ერთგვარად შევეცდები ფსიქოლოგია დავუკავშირო ხელოვნების ისტორიას და ხელოვნების თეორიას. საქართველოში ხელოვნებათმცოდნეობისა და ხელოვნების ისტორიის ფუძემდებლის გიორგი ჩუბინაშვილისა და საქართველოში ფსიქოლოგიური მეცნიერების ფუძემდებლის დიმიტრი უზნაძის გერმანიაში და კერძოდ ლაიფციგისა და ჰალეს უნივერსიტეტებში სწავლის პერიოდი ერთმანეთს ემთხვევა. 1906-1916 წლებში გიორგი ჩუბინაშვილი ფსიქოლოგიასა და ისტორიას ეუფლება ლაიფციგის, ჰალესა და პეტროგრადის უნივერსიტეტებში. დიმიტრი უზნაძე ფილოსოფიასა და ფსიქოლოგიას სწავლობს ლაიფციგის უნივერსიტეტში, რომელსაც ამთავრებს 1909 წელს. ამავე წელს ის ფილოსოფიის დოქტორის ხარისხს იცავს ჰალე-ვიტენბერგის უნივერსიტეტში. ქართული მეცნიერების ამ ორი ბუმბერაზის გერმანულ პედაგოგთა შორის უპირველესად უნდა დასახელდეს ფსიქოლოგი ვილჰელმ მაქსიმილიან ვუნდტი, ლაიფციგის უნივერსიტეტის პროფესორი, რომელმაც 1879 წელს ლაიფციგში მსოფლიოში პირველი ფსიქოლოგიური ლაბორატორიის დაარსებით ფსიქოლოგიას როგორც დამოუკიდებელ მეცნიერებას ჩაუყარა საფუძველი. ფსიქოლოგიური ლაბორატორია მალევე ექსპერიმენტული ფსიქოლოგიის ინსტიტუტად გამოყალიბდა, რომლის კედლებშიც მრავალი უცხოელი სტუდენტი ეზიარა ფსიქოლოგიას და მათ შორის გიორგი ჩუბინაშვილი და დიმიტრი უზნაძე. მოკლედ გადავხედოთ ვილჰელმ ვუნდტის მოღვაწეობის ძირითად პრინციპებს, რათა მათში ამოვიცნოთ გიორგი ჩუბინაშვილისა და უზნაძის თეორიულ-პრაქტიკული მიმართულებანი, რომელთა კვეთის წერტილებსაც ეხება ჩემი მოხსენება. ვილჰელმ ვუნდტის მიერ დაარსებულ ინსტიტუტში ექსპერიმენტების პირველი სერია შეგრძნებებს, როგორიცაა სმენა, მხედველობა, ყნოსვა და სხვა, ეძღვნებოდა. მათ შესწავლას ეძღვნებოდა. ვილჰელმ ვუნდტის ნაშრომის ფიზიოლოგიური ფსიქოლოგიის პრინციპები მიხედვით, რომელიც ფსიქოლოგიის ისტორიაში ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მონოგრაფიად მიიჩნევა, ეგრეთ წოდებული ფიზიოლოგიური ფსიქოლოგიის ამოცანა ცნობიერების უშუალო გამოცდილების და კერძოდ შეგრძნებებისა და მარტივი გრძნობების შესწავლაა. ხოლო ფიზიოლოგიური ფსიქოლოგიის მეთოდს კი თვითდაკვირვება ან ინტროსპექცია წარმოადგენს. ფსიქოლოგიის სუვერენობის დასაცავად ვუნდტი ამტკიცებდა, რომ ფსიქიკას საკუთარი უნიკალური კანონები გააჩნია, რომელთა შორისაც მან გამოყო ეგრეთ წოდებული შემოქმედებითი სინთეზის კანონი, ცალკეული განცდების გამთლიანება ფსიქიკაში და ფსიქიკის როგორც ერთიანი მთლიანის მოქმედება. როგორც ვხედავთ, ფსიქიკისადმი ჰოლისტური ან მთლიანობითი მიდგომის სათავეები ჯერ კიდევ ფსიქოლოგიის ფუძემდებელთან ვილჰელმ ვუნდტთან ფიქსირდება. ფსიქოლოგიის როგორც დამოუკიდებელი მეცნიერების დამარსებლისთვის მალევე გახდა ნათელი, რომ მხოლოდ შეგრძნებებისა და ამ შეგრძნებებთან დაკავშირებული მარტივი გრძნობების შესწავლით შეუძლებელია ადამიანის სულიერი სამყაროს შეცნობა. ვუნდტმა თავისი სიცოცხლის მთელი ბოლო 20 წელი მიუძღვნა ეგრეთ წოდებული ხალხთა ფსიქოლოგიის საფუძვლების ჩამოყალიბებას, რომელსაც თვლიდა უმაღლესი ნერვული მოქმედების სოციალურ საფუძვლად და რომლის მიმართაც ექსპერიმენტს გამოუსადეგრად მიიჩნევდა. ვილჰელმ ვუნდტის ხალხთა ფსიქოლოგია რეალურად კულტურის ფსიქოლოგიაა, ან კულტურის ფსიქოსოციალური ფაქტორების ფსიქოლოგია. ასახული ამავე სახელწოდების 10 ტომეულ ნაშრომში. აღნიშნული ნაშრომი საფუძველს უყრის მომავალ კულტურულ ისტორიულ ფსიქოლოგიას, რომელიც უნდა დაეფუძნოს ენის, მითების, წესჩვეულებებისა და კულტურული არტეფაქტების შესწავლას. ნაშრომში ხალხთა ფსიქოლოგია ვუნდტი ამტკიცებს, რომ ფსიქოლოგიური კვლევის ერთ-ერთ ამოცანად შეიძლება და უნდა იქცეს კულტურის შესწავლა, როგორიც არის მხატვრული შემოქმედების პროდუქტები თუ ხელოვნების ნიმუშები. ასევე მითები, რელიგია და ერა.
ვუნდტის მიხედვით, ასეთი ზე ინდივიდუალური ფსიქოლოგიის ან კულტურის ფსიქოლოგიის სფეროში ექსპერიმენტის გამოყენება შეუძლებელია და არცაა საჭირო. აქ საკვლევ მასალად თავად ადამიანის შემოქმედებისა თუ მოღვაწეობის პროდუქტები იქცევა. საგულისხმოა, რომ ნაშრომში, რომელსაც ქვია ფანტაზია როგორც ხელოვნების საფუძველი, ვუნდტი ჩერდება არქიტექტურის როგორც ხელოვნების დარგის საკითხზეც. კერძოდ ხელოვნების დარგების ისტორიულ ჩამოყალიბება განვითარებას ავტორი უკავშირებთ თავად ადამიანის ევოლუციურ განვითარებას, როგორც მოძრაობას ხელოვნების უშუალო და სპონტანური ფორმებიდან უფრო რთული და მეტად ორგანიზებული ფორმებისაკენ. შემდეგ აი ვუნდტის მიხედვით, ესე იგი, აქვე უნდა ითქვას არქიტექტურის ევოლუციურ პროცესზეც, რაშიც უნდა ვიგულისხმოთ ასევე მოძრაობა მარტივიდან რთულისაკენ, ნაგებობის როგორც მარტივი თავშესაფარი და ნაგებობის როგორც ესთეტიკური ობიექტის მიმართულებით. ამ თვალსაზრისით განსაკუთრებულ მნიშვნელობას, რა თქმა უნდა, იძენენ საკულტო ობიექტები, რომელთა შემკობა მორთვა უპირველეს ყოვლისა რელიგიურ დატვირთვას ატარებდა ყოველთვის. როგორც აღნიშნე, შეიძლება ვიმსჯელოთ იმაზე, თუ როგორი განხორციელება ჰპოვა ლაიფციგში მიღებულმა მძლავრმა მუხტმა გიორგი ჩუბინაშვილისა და უზნაძის მოღვაწეობაში და ასევე იმაზეც, თუ როგორაა შესაძლებელი ამ ორი დიდი მეცნიერის მოღვაწეობის შეკავშირება. გიორგი ჩუბინაშვილმა მოღვაწეობა ქართული ხელოვნების ისტორიის და ხელოვნების გარკვეული და განსხვავებული დარგების ღრმა და საფუძვლიან შესწავლას დაუკავშირა და პირველი ორი მოხსენება, არაჩვეულებრივ მდიდარი იყო და ღრმა ამ მასალის გაცნობასთან დაკავშირებით. გიორგი ჩუბინაშვილის ძირითადი საკვლევი ობიექტები, ერთ-ერთი ძირითადი საკვლევი ობიექტი შუა საუკუნეების ქართული ხუროთმოძღვრება იყო. ერთ-ერთი ძირითადი, ხო? ხო. მან დაადგინა ქართული არქიტექტურის განვითარების კანონზომიერებები, შეისწავლა და აღწერა ქართული სატაძრო არქიტექტურის ნიმუშები. მაგალითად მოვიყვანოთ, ხო, ბოლდისის სიონი, მცხეთის ჯვარი, წრომი, სამწვერისი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ასევე უნდა აღინიშნოს გიორგი ჩუბინაშვილის ღვაწლი ქართულ ლითონ ქანდაკებლობის, შუა საუკუნეების ქართული მხატვრობის, მცირე პლასტიკის შესწავლაში, მაგრამ განსაკუთრებულ მახვილს ხელოვანი სწორედ აი ქართულ არქიტექტურაზე აკეთებდა ჩემი აზრით. გიორგი ჩუბინაშვილის ნაშრომებში იკითხება ხელოვნების ფსიქოლოგიური ხედვაც, რაზეც აი მეორე მომხსენებელმა ქალბატონმა სწორედ მიუთითა. და ეს ძალიან აღსანიშნია ჩემს მიერ. ეს უკანასკნელი კი გამოიხატება ორი ძირითადი ფორმით. პირველი, როდესაც გიორგი ჩუბინაშვილი მსჯელობს არქიტექტურული ნიმუშის მნახველზე, ან აღმქმელზე, ხო? ის ჩერდება, ასე იგი, ზემოქმედების აღმქმელზე და მნახველზე ზემოქმედების საკითხზეც. ანუ, რამდენად ახდენს წმინდა ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას არქიტექტურული ნიმუში აღმქმელზე. და მეორე, როდესაც ჩუბინაშვილი იხილავს არქიტექტურულ ნიმუშზე ეთნიკურ პიროვნული ნიმუშების ზემოქმედებისა და მათი ასახვის საკითხებს. ანუ ის აღნიშნავს, რომ არქიტექტურული ნიმუში ასახავს როგორც ეთნიკურ ნიშნებს, მოცემული ეთნოსის, ხო, რომელმაც ის შექმნა, ასევე პიროვნულ ნიშნებსაც. აქ ლაპარაკია პიროვნებაზე, რომელიც როგორც ხუროთმოძღვარი იღებდა ნაგების პროცესში მონაწილეობას, ხო? ესე იგი, ჩუბინაშვილის მიერ შემოთავაზებული ხელოვნების და კონკრეტულად არქიტექტურული ძეგლების ფსიქოლოგიური ხედვის აღნიშნული ორი ფორმა უკავშირდება უნდა ითქვას ხელოვნების ფსიქოლოგიის ორ ძირითად საკითხს. პირველი მხატვრული აღქმის ან მხატვრული რეცეფციის საკითხს და ასევე მხატვრული კრეაციის ან მხატვრული შემოქმედების სტიმულირების საკითხებს. ხელოვნების ფსიქოლოგიის ამ ორ ძირეულ საკითხს შეჩერებისას გიორგი ჩუბინაშვილი ამოდის ჰოლისტური, ანუ მთლიანობითი მიდგომიდან. უდავოდ. ხომეთახმებით, კი. ესე იგი, ზუსტად გეშტალტის პრინციპიდან ამოდის. ესე იგი, მკვლევარი მხატვრული ნიმუშის, კერძოდ არქიტექტურული ძეგლის, განსაკუთრებით არქიტექტურული ძეგლის აღქმელზე ზემოქმედების გასაღებს ამ ძეგლის მთლიანობით დასრულებულ ან გეშტალტურ ფორმას უკავშირებს. ამავე დროს მხატვრული ნიმუშის მთლიანობითობის ან გეშტალტობის მნიშვნელოვან ატრიბუტად მასში შემქმნელი ერის ეთნიკურ პიროვნულ ნიშნების ასახვას მიიჩნევს.
ესე იგი გამოდის რა, რომ არქიტექტურული ძეგლი არის გეშტალტური და მთლიანობითი, იმიტომ რომ მასში არის ასახული მისი შემქმნელის ეთნიკურ პიროვნული ნიშნები. ქართული არქიტექტურის შესწავლისას ჩუბინაშვილი ყურადღებას ამახვილებდა მის ეროვნულ თვითმყოფადობასა და უნიკალობაზე, რადგანაც ხუროთმოძღვრების ესა თუ ის ძეგლი და უნდა ითქვას, რომ ზოგადადაც ხელოვნების ესა თუ ის ნიმუში, მიუხედავად გაბატონებული საზოგადო არქიტექტურული წესებისა და ნორმებისა, მისი შემქმნელი ადამიანისა და მთელი ერის თვითმყოფადობის ამსახველია. ქართველი ხალხი ქართულ არქიტექტურას ქმნიდა, რომელშიც გაზიარებულია მსოფლიო ქრისტიანული არქიტექტურის პრინციპები, მაგრამ ხუროთმოძღვართა მიერ არქიტექტურული თვითგამოხატვის პროცესში დაცულია და განვითარებული სწორედ ქართული ან ქართველი ერის თავისთავადობა, მისი სპეციფიკა და უნიკალობა. გიორგი ჩუბინაშვილი საკუთარ მოსაზრებას ასაბუთებდა და ამტკიცებდა კონკრეტული ნიმუშების განხილვის საფუძველზე. ასე მაგალითად, ნაშრომში ქართული არქიტექტურის გზები, გიორგი ჩუბინაშვილი ბოლნისის სიონის განხილვისას აღნიშნავს, რომ სვეტების ამგვარი შეხამებისა და კაპიტელის ამგვარი ფორმის არსებობა სხვა ქვეყნებში, ბიზანტიასა თუ სირიაში არ დასტურდება. ასევე ჭერემის ეკლესიის შესწავლისას ჩუბინაშვილმა ხაზი გაუსვა ამ ნაგებობის ისეთ უნიკალურ ელემენტს, როგორიცაა ბალდახინის ქვეშ მოქცეული ღია საკურთხეველი. ღია 4 კვადრატული მეტრის მოედანი, რომელსაც 4 მხრიდან თაღები ამკობს და აღნიშნა, რომ ამ არქიტექტურულ ძეგლში აისახა მონუმენტური არქიტექტურისა და მშენებლობის ადგილობრივი ქართული ელემენტის და კერძოდ ქართველი გლეხის სახლის, ეგრეთ წოდებული დარბაზის ფორმის დაკავშირების პირველი მცდელობა. მიუხედავად იმისა, რომ უზნაძე მოღვაწეობა ადამიანის ფსიქოლოგიას დაუკავშირა, ის მუდმივად და მტკიცედ იყო დაინტერესებული ხელოვნებითა და მხატვრული შემოქმედებით. როგორც მისი მასწავლებელი ვილჰელმ ვუნსტი, ასევე დიმიტრი უზნაძეც მიიჩნევდა, რომ ხელოვნებას ადამიანის შესწავლის მძლავრი რესურსი გააჩნია. დიმიტრი უზნაძეს არაერთი ნაშრომი ეკუთვნის, რომლებიც სწორედ ხელოვნებისა და მხატვრული შემოქმედების საკითხებს ეძღვნება. ქართული ფსიქოლოგიური სკოლის ფუძემდებელს ადამიანის კულტურული მოღვაწეობისადმი, მხატვრული აქტივობისა და მისი პროდუქტებისადმი მძლავრი ინტერესი აკავშირებდა. გიორგი ჩუბინაშვილისა და დიმიტრი უზნაძის მეცნიერული ინტერესების კვეთის წერტილი ხელოვნებაა. ადამიანისა და მთელი ერის თვითგამოხატვის, თვითრეალიზებისა და პიროვნულ ეთნიკური ნიშნების პროექციის უმძლავრესი სფერო. ამავე დროს უნდა აღინიშნოს ამ ორი დიდი მეცნიერისთვის დამახასიათებელი საკვლევი ფენომენისადმი მთლიანობითი ჰოლისტური ან გეშტალტური მიდგომა. დიმიტრი უზნაძის განწყობის თეორიის მიხედვით, ადამიანის ქცევასა და ცნობიერ ფსიქიკას საფუძვლად ედება არაცნობიერი განწყობა, როგორც ადამიანის მთლიან პიროვნული ზაობითი მდგომარეობა და მთლიანობითი მოდიფიკაცია. დიმიტრი უზნაძის მიხედვით, მხატვრული ნიმუში მისი შემქმნელის განწყობათა ამსახველია და შესაბამისად მხატვრული ნიმუშის დასრულებული მთლიანობითი ბუნება მის საფუძვლად არსებული განწყობის მთლიანობით უნდა აიხსნას. როგორც ზემოთ აღნიშნა, გიორგი ჩუბინაშვილი ქართული არქიტექტურული ნიმუშების განხილვისას ხაზს მათ მთლიანობით ბუნებას უსვამს, სადაც ცალკეული ელემენტები ერთ მთლიანობას, ჰარმონიულ ერთიან მოცემულობას ან სხვა სიტყვებით დასრულებულ გეშტალტს აგებენ. არქიტექტურული ნიმუშის და საზოგადოდ ნებისმიერი მხატვრული ნიმუშის გეშტალტობა ან მთლიანობითობა, ან მასში წარმოდგენილი ელემენტების ჰარმონიული ურთიერთმიმართება განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს არა მხოლოდ ესთეტიკური თვალსაზრისით, იგულისხმება დასრულებული ესთეტიკური ფორმა როგორც ასეთი, არამედ ადამიანზე, აღმქმელზე და მის ფსიქიკაზე ზემოქმედების მიხედვითაც. შესაბამისად, ესთეტიკური ფორმა და განსაკუთრებით კი დასრულებული გეშტალტური ესთეტიკური ფორმა გადის ესთეტიკის ფარგლებიდან და ფსიქოლოგიურ მნიშვნელობასაც იძენს. გიორგი ჩუბინაშვილის მიხედვით, ქართული არქიტექტურული ძეგლების მთლიანობითობა ვლინდება სხვადასხვა მნიშვნელობით. პირველ რიგში, ეს მთლიანობა ბუნებასთან, ადგილობრივ და კონკრეტულ ლანდშაფტთან მიმართებაში. ასე მაგალითად, ქართული არქიტექტურის შედევრის, ცხეთის ჯვრის ტაძრის განხილვისას, გიორგი ჩუბინაშვილი აღნიშნავს, რომ სახეზე არა პასიური შეგუება, ადაპტირება მოცემულ პეიზაჟთან, არამედ პეიზაჟის აქტიური გაფორმება და უფრო მეტიც მისი დასრულება. ასევე ცხეთის ჯვრის ტაძრის მთლიანობითობა ვლინდება მისი ელემენტების ურთიერთმიმართების თვალსაზრისითაც.
ჩუბინაშვილი წერს, რომ ხუროთმოძღვარმა შექმნა ურთიერთდაკავშირებული ელემენტების მთლიანობა, როგორიცაა ნაგებობაზე დომინირებული ფართო გუმბათი და გუმბათის ყელი. ფართო შიდა სივრცე აფსიდალური ჯვრული მკლავებით, 4 მრგვალი ნიშითა და 4 დამატებითი სათავსოთი. ქართული ხელოვნებათმცოდნეობის ფუძემდებელი უყურადღებოდ არტოვებს აღქმელზე ხელოვნების ამ ბრწყინვალე ნიმუშის ზემოქმედების საკითხსაც. გიორგი ჩუბინაშვილი აღნიშნავს, რომ ჯვრის ტაძრის შიდა სივრცე მნახველზე ძლიერ ზემოქმედებას ახდენს, უპირველესად თავისი მთლიანობითობითა და ერთიანობით. აღქმელის თვალწინის თავისი კონტურებითა და ფორმებით ერთბაშად სრულად იშლება. გუმბათის წვერიდან დაწყებულ იატაკამდე, საკურთხევლიდან დასავლეთ და ჩრდილოეთ სამხრეთ აფსიდებამდე. ტაძრის ეს სივრცე ელემენტალური სივრცითი წარმონაქმნი როდია, წერს ჩუბინაშვილი. პირიქით, ის ერთიანი ორგანიზმია, რომელშიც ცალკეული ელემენტები განსხვავებულ ფუნქციას ასრულებენ და ამავე დროს ერთ მთლიანობას აგებენ. ჩუბინაშვილი მიუთითებს, რომ ტაძრის ცენტრალური ნაწილი აქცენტირებულია კვადრატულ სადგარზე აღმართული გუმბათით და გუმბათის ეს დომინანტი განსაზღვრავს სივრცის აღქმას და კერძოდ კი აღქმის პროცესში, ეს განსაკუთრებით ხიბლავს მზერის მოძრაობა ზევიდან, გუმბათიდან ქვემოთ იატაკის მიმართულებით და არა პირიქით. როგორც ზემოთ აღნიშნე ვუნტის მეორე სახელოვანი მოწაფის დიმიტრი უზნაძის მთელი სამეცნიერო მოღვაწეობა გამსჭვალულია ფსიქიკისადმი ჰოლისტური მთლიანობითი მიდგომით. განწყობის თეორიის ავტორის თანახმად ადამიანის ქცევას წინ პიროვნული მოდიფიკაცია მთლიანობითი განწყობის ფორმირება უსწრებს. ეს უკანასკნელი ასტიმულირებს და წარმართავს ქცევას და ასევე ცალკეულ ფსიქიკურ განცდებში ნაწილობრივ აისახება როგორც მათი არაცნობიერი და მთლიანობითი საფუძველი. მოხსენების დასასრულს ერთმანეთთან შევაჯეროთ გიორგი ჩუბინაშვილისა და დიმიტრი უზნაძის შეხედულებები და ასე წარმოვადგინოთ მცხეთის ჯვრის განხილვა. ტაძრის შიდა სივრცის მთლიანობითობა და აღქმის პროცესში ჩუბინაშვილის მიერ ხაზგასმული ვექტორი ზევიდან, გუმბათიდან ან ზეციდან, ქვემოთკენ იატაკისკენ ან მიწისკენ, აღქმელის სატაძრო ან ტაძრისთვის, ლოცვისთვის, ღმერთთან კომუნიკაციისთვის შესაბამის განწყობას და გუნება განწყობილებას ქმნის. არქიტექტურის ზეგავლენით სტიმულირებული აღქმელის ეს მთლიან პიროვნული მოდიფიკაცია ან მასში ფორმირებული განწყობა შესაბამისი ემოციებისა და გრძნობების სახითაც აირეკლება და გამოიხატება. აღქმელზე სწორედ ამგვარი ზემოქმედება და მისით აღძრული აღქმელის მოდიფიკაცია, მისი პიროვნული თუ ფსიქოლოგიური ცვლილება ბევრად განსაზღვრავს არქიტექტურის ამ შედევრის და ზოგადად შედევრების განსაკუთრებულ ესთეტიკურ, კულტურულ და ფსიქოლოგიურ მნიშვნელობასაც. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.